ოზურგეთში ექადიასთან დამაკავშირებელი ხიდის მონაკვეთი დაზიანდა. სტიქიის გამო ადიდებული მდინარე კალაპოტიდან გადმოვიდა და ხიდის განაპირა მხარე დააზიანა. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ხიდი მანამდე ავარიული იყო, მაგრამ მისი რეაბილიტაცია ამ დრომდე არ მოხერხდა. უსაფრთხოების გამო გზა ჯებირებით არის გადაკეტილი და მასზე მოძრაობა აკრძალულია. წყალმა ისქნა მარი. წყალმა. ამოთხარა ძირი. ხო, ძირი ამოთხარა. ისე ავარიული რომ იყო, იცოდით ამის შესახებ? ხა მარტო ეგენე მანამდეც იყო, მაი ავარიული ეგერ ექინე ჩანა, ეგერ ექეთ ბილიკი არა ექინე კაი ისა ექე და მამხარე სა. ანუ არ მეანცი ყურადღება და თავის დროზე და ემიტო. არ ჩატარებულა შესაბამის გამოგრებიც ამ რაც ერთი რაღაცა ეს გზა გააკეთეს, ასფალტი დააგეს და მე არაფერი არა. ბოშხედონდა რაღაცა არაფერი ეს კაკრასკენ რაღაცა. ახლა იყვნენ მოსულები თქვენს რო გავაკეთებ, ანუ ვინმე მოსახლეობასთან კონტაქტი ვინმეს ქონია? მე არა, მაგერ აღარ ამდენი ხანი აკანება და არავინ არ მოსულა და გავაკეთებ თუ რაღაცა, ასეთი რაღაცა არ მოხდის. ანუ რამდენი ხნით არის ჩაკეტილი, არ იცით? არა, არ ვიცი, მე მგონი კაი ხნით იქნება ჩაკეტილი. აი ხნით, იმედო ამას ძალიან სერიოზული ისა იყო ცირს. ახლა როგორ გიწევთ მოძრაობა ეს ხიდი რო არ არის, ანუ ალბათ შემოვლით ციქსით, ანუ ეს რამდენად მნიშვნელოვანი ხიდი იყო თქვენთვის, რამე დაკავ საერთოდ ქალაქისთვის ეს ყველასთვის მნიშვნელოვანი, ნუ ახანე სასაფლაოა და ახანე ახლა მისვალებული უნდა გეიყვანონ ასე კრუგი და ეგ იქნება ეს ხა სასაფლაო, ჩაი მანე სასაფლაო, ახანე შანსი არა მაგანა ვერ გეი, ესეთაც ძალიან გამზარულია თვითონ ეგერი ექინე შვარში. ოზურგეთის მერიის პრესამსახურში აცხადებენ, რომ პირველადი შეფასება უკვე მოხდა დაზიანებული ხიდის მონაკვეთზე. მალე დაიწყება ხიდის პროექტირება და აღდგენის პროცედურა. მოსახლეობას კი გადაადგილება ალტერნატიული გზით შეუძლია, კონკრეტულად წმინდა გიორგის ქუჩის გავლით. აღნიშნული უბანი ოზურგეთის ქალაქის ნაწილს ეკუთვნოდა.